მოკლედ უარყოფითი თვისებები, რაც ასე ვთქვათ, ესეც უკვე ადამიანური ფაქტორია და უარყოფით თვისებებში მე ვთვლი ჩემს თავში, რომ გარკვეულწილად უფრო მეტი სიფრთხილის გამოჩენიდან გამომდინარე შეიძლება იყოს ეს, რომ როცა უფრო მეტად ბევრ რაღაცაზე ფიქრობ, ბევრს წინასწარ აანალიზებ, უარყოფითში გითვლის უამრავი ადამიანი, მსგავს შენს განცდას, მსგავს შენს ქმედებას, როდესაც მაგალითად არ გიყვარს ჩხუპი, გინდა კონფლიქტს თავი აარიდო, მაგრამ იმ წუთას, იმ მომენტში საჭირო იყო, რომ მისთვის პასუხი გაგეცა, რომ შემდეგ მომავალში ეს შენს გულში არ ჩაგეკლა და ამით საკუთარ თავისთვის არ მიგეყენებინა ზიანი. ეს ასე ვთქვათ, არის ადამიანში, რომ აი მოდი მოკლედ ამას ეხლა ამ წუთას პასუხს არ გავცემ და იქნება და თავი დამანებოს. არ დაგანებებს. უბრალოდ შანსი არ არის. სხვა სიტუაციაშიც იგივენაირად იმოქმედებს და უბრალოდ ჯობია რომ იმ წუთას ეგრევე პასუხი გასცე, შენც დამშვიდდები და საკუთარ თავში უფრო მეტად საკუთარ თავით იამაყებ.